საომშვიდობის ეთერშია დღის სტუმარი მე ნათია გუგსაძევა. Დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ქართული ოცნების ბოლო პერიოდის დეკლარირებულ პოლიტიკაზე მოათვინიეროს ეროვნული ბანკი. Ნათია Თურნავას დაქვემდებარების ქვეშ მყოფ უწყებაში დღესაც მოხდა საკადრო ცვლილებები, როდესაც HR-ის, ესე იგი ადამიანური რესურსების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ეროვნული ბანკი დატოვა. თავად ეროვნულ ბანკში კი უსაფრთხოების სამსახური სულ სხვა უწყებიდან მოსულ ადამიანს ჩააბარებს, ხოლო ის, ვინც უსაფრთხოებას კურირებდა და ხელმძღვანელობდა ნათია თურნავას მრჩეველი გახდა. ოთარ ფარცხალაძის გამო დაშვებული გამონაკლისის შემდეგ ყოველთვის კარგადაა ცნობილი, რომ სამი ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე ვიცე-პრეზიდენტი წავიდა ბანკიდან, ასევე ნათია თურნავას მრჩეველი გიორგი ბაკრაძე. დღეს კი აი ამ ტიპის ცვლილებები მოხდა, პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ პეტიციას ამზადებდნენ ეროვნული ბანკის თანამშრომლები, რომელიც რატომღაც შემუშავებული არ იქნა, სავარაუდოდ სპეცსამსახურებმა აქაც იმუშავეს ამ მიმართულებით. Რას უქადის ქვეყანას ეროვნული ბანკის ამ ტიპის პოლიტიკა, შეიძლება თუ არა საქართველოს გახდეს დასავლური ინსტიტუტების სანქციების სამიზნე, თავად ეროვნული ბანკი და რა პრობლემებს გამოიწვევს ეს ყველაფერი, ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღევანდელ გადაცემაში. Ჩვენი სტუმარი იქნება ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია, რომელიც შეერთებული შტატებიდან ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და ამავე გადაცემაში ასევე ვისაუბრებთ ქართული ოცნების გაურკვეველ პოლიტიკაზე, პრეზიდენტის წინააღმდეგ მათ იმპიჩმენტის პროცედურა ისეც ამოიწყეს, რომ ზუსტად იციან, რომ ამ ეტაპზე 100 ხმა პარლამენტში არ აქვს, თუმცა რას ისახავს ეს ყველაფერი, მეორე მხრივ კი რა ახსნა აქვს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ოთარ ფარცხალაძეს არ ჩამოართვას საქართველოს მოქალაქეობა. აუცილებლად განვიხილავთ ამ თემას და ვიმსჯელებთ ლაზარე გრიგორიაძის წინააღმდეგ სისტემის მიერ გამოვლენილ ახალ სადამსჯელო პოლიტიკაზე. მას პატიმრობა მიესაჯა 2 წლის წინანდელ საქმეზე მამის ფიზიკური შეურაცხყოფის გამო, მაშინ როდესაც ყველამ კარგად იცის, რომ ლაზარე გრიგორიაძე არის ის ახალგაზრდა, რომელიც საქართველოს რუსიფიკაციას, რუსული კანონის შემოღებას აპროტესტებდა და ამის გამო დააპატიმრეს ის. რატომ სჯიან მას ასე სამაგალითოდ, რატომ იქცევა ასე ხელისუფლება, რა უნდა გააკეთოს ქართულმა საზოგადოებამ, ამაზე გვექნება საუბარი. ნიკა გვარამია მიმართვა ვილნიუსიდან უკვე გაავრცელა, რას ელისახლა ჩვენგან თითოეული ქართველი და ცივილიზებული მსოფლიო. ამ თემას განვიხილავთ და ბოლო პერიოდის ყველაზე აქტუალურ და მნიშვნელოვან მოვლენებს გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი ლევან სამუშია, ლელოს წარმომადგენელი იქნება. ასე რომ ვიწყებთ გადაცემას წინ ძალიან საინტერესო დისკუსია გველის, დარჩით ჩვენთან და უყურეთ დღის სტუმარს. და როგორც უკვე გითხარით, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება გიორგი კობულია, ეკონომიკის ყოფილი მინისტრი და მასთან ერთად გავაანალიზებთ იმ რისკებს, რომლის წინაშეც ახლა ქვეყანა დგას ოთარ ფარცხალაძის დასანქცირების შემდეგ და იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება აწარმოებს. მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონ გიორგი, დავიწყოთ სულ თავიდან. მაშინ როდესაც მოხდა ფარცხალაძის დასანქცირება და შეერთებულმა შტატებმა ამას კვალიფიკაცია მისცა, რომ ის რუსეთის სასარგებლოდ გავლენების აძლიერებდა საქართველოში, რუსეთის FSB-სთან კავშირში მხილებული პირი დაასანქცირეს. და ჩვენ პირველ დღეებში ვნახეთ ეროვნული ბანკის განცხადება, რომ ისინი უერთებოდნენ სანქცირების მოთხოვნებს. მაგრამ ამის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა და ნათია თურნავამ გვითხრა, რომ გამონაკლისი იქნება მისთვის დაშვებული, ის საქართველოს მოქალაქეა და დღემდე ამ პრივილეგიით ისარგებლობს და მიეცა სხვადასხვა ტიპის ტრანზაქციების განხორციელების საშუალება. აი ასეთ დროს, როგორია საერთაშორისო პრაქტიკა, როდესაც ქვეყანა არ ემორჩილება სტრატეგიული პარტნიორის და შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას, რა ტიპის საფრთხე შეიძლება აღმოჩნდეს ეს ეროვნული ბანკისთვის, თავად თურნავასთვის და ქვეყნისთვის? მადლობა კითხვისთვის. მე რა თქმა უნდა ამ კითხვას გავცემ პასუხს, მაგრამ მე მგონია ჩვენ აი პირველ რიგში უნდა მოვილაპარაკოთ რაზე არის რეალურად საუბარი, რომ ჩვენც ვიცოდეთ, რომ მეც ვიცოდეთ, თქვენც ვიცოდეთ და მაყურებელმაც რაზე საუბრობთ, როცა საუბრობთ ამერიკულ სანქციაზე. ალბათ ამას შეიძლება ორი წუთი დავუთმოთ. ესე იგი, ამერიკის სანქცია რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ამერიკის პრეზიდენტი ხელს აწერს ესეთ დადგენილებებს, რომელსაც აქვს ამერიკის ტერიტორიაზე America's vokalakebis, America's companies, this canon is Zala. This canon is Zala. It was absolutely American companies to vokalakebis near American territory. And this that Geneva, that from the Bergans to the other, so there was faculties. The America's president is American canon. This canon is Rasambov, this canon is Abos. So Bagalita, two. Baton Partskhaladze thought Hungarian American shareable status of the bank. This bank is Valdebulia, from Aram Holot Hungarian Kaufulos, Aramet S. Tanha Rasmasak Hungarian Kaukinos, and practiculat S. Tanha Chamua. In one is no necessary droebiti, but Miss Droebiti should have got the Samuda. And the practicular American bank is Valdebulia. America's canoni from Gaukinos S. Tanka. The road is aesthetic Argenileva, Teba, America's canon is Zalit, is that Geneva Ratmund also the base strategic partner of the ski, Rogulisari, Rokashi, the Dilibritaniki. And two parts now the Zeknevo, the Batons Angarishi, the Britannish, this due to the Bankshi, but Arabs who clever were in Kras and Tankis, Kamutanas. Klaya Karizan did Michel Bisaki, Romans, Mongoni, Train. Ცოტა ურევთ ერთმანეთში ორ რამეს. Როდესაც ლაპარაკი არის სანქციების აღწულებაზე, ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ბანკი სების და ეროვნული ბანკის მიტითების მიუხედავად, ემორჩილება სანქციებს იმ თვალსაზრისით, რომ ის დაუხურავს ანგარიშებს სანქცირებულ პიროვნებას, დაუხურავს ანგარიშებს, მაგრამ ფულს ვერ წაართმევს. That's the show. Hungarian is different, but Georgi, I'm sure you I'm not just saying that. I'm just saying that Hungarian is different. Hungarian is different. It's not so that Margarita, that Natia got Hungarian is at his lari. That when we did have banks, the bank is going to when he bought Hungarian, when he at his lari, ager batono gaitanet keshat, not pulat. But banks are super borrow interest when. From its quite capital, not here, train, Gihura, Angarish, that 20 pulimi box. As machine to Esset Ragateva, Esunaikos, Anoni, Sakartoshi, Anunaikos, Anoni, Anunaikos, Prokuratoris, Mier, Sasamatus, that Genilevit, Takadabulia Angarishev. And Mashira discomforts Knizzoga that sanctiebi, but on Georgida, Shertabuli Statabi, Amasok Saddam Jelonize, but Homik and I Nishnonia is Gavarkuyot machine, the Gangatot. Ryan Sanctis, Essay Pirolici, S. Sancti, American Sancti, American banks, American banks, Tanu, America should quote Shevida is Canona, is Canonia, America, American bank, to American bank, she conda, Bato Pasta Saga. American banks, Romeo Bank, was met with their works of Kakos, into Canonia, America. Sakatosh is Canonia. Tars that Genilabari, Sasamapos, Rat Bagram, Bank show Leotos who met Queen Gihurot Angarish. Akari Lapara, Imazero, Esager, American Sanxia, Rator is called America, Sasanxio, Siebi, Rator is very Britannic, Sasanxio, Siebi, Eurocash, Sasanxio. Ეს ყველა ქვეყანას აქვს თავის საკანონმდებლო ბაზა. ამიტომ ეხლა მიიღო ეს დადგენილება ამერიკამ. და გამოსცა პრეზიდენტის ხელმოწერით. ამას გადახედავს თქვა დიდი ბრიტანეთი. და აგრეთვე მათაც შეუძლია მიიღოს ეგეთი კანონი და ესეც აკეთებენ. ეხლა ამიტომ ზოგჯერ თქვენ ნახავთ, რომ გადახედოთ ისტორიას სანქციების, რომ არის ბევრი შემთხვევა, როდესაც ერთი პიროვნება სანქცირებული არის. America's are sanctionable by Big Britain. And Big Britain is sanctionable by Iran. All of this harmonization is because our partners are not developing. So, in principle, all the countries were taking sanctions. So, the moment that Sakartvelo officially announced that sanctions are removed, and the domestic canons government fora nearwits, but principle was that sanctions are removed. მაგრამ ეროვნული ბანკი უშუალოდ ბატონო გიორგი და კომერციული ბანკებით შესაბამისად ამ უკრაინის გამოდაწესებულ სანქციებს უერთდებოდა და აქამდე ასრულებდა ეს ჩვენ სავალუტო ფონდის განცხადებაშიც ვნახეთ რომ იმის გამო რომ აქამდე ასრულებდა ამიტომ ეროვნულ ბანკთან არ იყო შენიშვნები და შეკითხვები აი ახლა კი შეიცვალა ეს ყველაფერი დიახ ეროვნული ბანკის მიტიტების გარეშე ჩვენი სისტემური ბანკები როგორც საქართველოს ბანკი Margaret TBC, Rathmaunda, ესეთი განცხადების შემდეგ, რომ ადამიანი არის დასაცილებული შეერთებული შტატების მიერ, რა თქმა უნდა, უმალ მას გაუხურავენ ანგარიშს. Არა ისევ და ისევ ვიმეორებ. მე ვერ წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება კომერციულმა ბანკმა ადამიანს უთხრას უარი მის კუთილ თანხაზე თუ ეს კანონით არ არის გაწერილი. ან სასამართლოს არასწორდება არ არის. ანუ მას თანხა უნდა დაუბრუნდეს, ანუ ის მივა საქართველოს ბანკში და ისინი კარგად გაიტარეს თქვენი თანხა და ჩვენ აღარ გიყურებთ. ეხლა რატო? იმიტომ რომ საქართველოს ბანკი, ან TBC ესე რო არ მოიქცეს, მათ ექნება დიდი პრობლემები ნებისმიერი სავალუტო გადარიცხვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ დოლარში გადარიცვა რომ მოინდო საქართველოს ბანკმა ან ბანკის კლიენტმა სადმე ეს გადარიცვა ყოველთვის გადის ამ ერთ-ერთი ამერიკული ბანკის მეშვეობით. ამერიკული ბანკი როგორც კი დაინახავს, რომ გადარიცვა ხდება სანქციონირებული პიროვნების ანგარიშიდან, იმ გადარიცხვას ბლოკავს და იმ პლუს აჩერებს. ამიტომ საქართველოს ბანკი და TBC-ის გამოსავალიც არ არის, ისინი რა თქმა უნდა შეუერთდებიან ამას, რომ ისინი მუშაობენ თავის პარტნიორებთან, ამერიკულ ბანკებთან, ევროპულ ბანკებთან, რომელიც სხვა შემთხვევაში თუ ისინი იმუშავებენ დასანქციონირებულ პიროვნებას, უბრალოდ დაუხურავენ თვითონ ამ ბანკებს საკუთარ ანგარიშებს ამერიკაში. ამიტომ ეს სისტემა, ანუ ეს სანქციების სისტემა, რომელიც დღეს ამერიკის კანონით არის მიღებული, ვრცელდება ესე თქვენ ქვეყნებში, როგორც საქართველო, აი ამ მექანიზმის მეშვეობით, რომ კომერციული ბანკები უარს ამბობენ ეგეთ ხალხთან მუშაობაზე და უხურავენ ანგარიშს. მაგრამ თანხის წართმების საშუალება არ აქვს, თუ არ არის კანონი. What is Canoni and Arabic? Madam Angarish is Gakin or Asnisha, Sabaton Giorgi. Angarish is Gakin was Gustav Nishnos Tahis Artovas, Madam S. Angarish is Gatwa. Nishnos Tahis Artovas, Roman Saris, Mirabul dress, robots canoni share the bush tatash. Mara Esepic Anoni, Sakartoshi, Arabis, and Sats area, Esom Shale of Trends, our twat, Puli, Mokalakis, Roman Sanksirabulari, American share the bush tatabis mirror. Esepic Anoni to Sadmiaris, Ibaton. Ჩვენ მას უნდა მივიღოთ ეს კანონი. ან პროკურატურამ, როდესაც რომელმაც დაიწყო გამოძიება, ბატონი პარსკალაძის წინააღმდეგ, პროკურატურა იძიეს, მე მგონია, რომ უნდა მიმართოს სასამართლოს, სასამართლო შეიძლება დააყადაღოს, სანამ გამოძიება მიდის ეს ანგარიში. ესეთი მექანიზმი არის. სხვანაირად მაშინ კანონი უნდა იყოს. მაშინ რა მოტივაცია აქვს შეერთებულ შტატებს ამ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს ასანქცირებს იმისთვის, რომ დასაჯოს და თქვენი საუბრიდან გამომდინარე, მაყურებელსაც ალბათ ეს შთაბეჭდილება დარჩება, რომ აი ამ სანქციებს განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ განსაკუთრებულ დისკომფორტს ის ფარცხალაძეს არ შეუქმნის. აი თუ დისკომფორტს არ შეუქმნის, რა ტიპის პრობლემებს უქმნის, მაშინ აი ეს რომ აგვიხსნათ. რა თქმა უნდა, ეს Sanctions that this is America's president, I'm Cannon, Martos, Tavis, Anashi, Tavis institutions, the bankers, Kerzus, Bokala Kedushin, Salas Migi, Tavis, Mark, Anadis, Mimartos, Mark, Royson, Dress, Anon Gamu, Shiro, Madame, Daukur, the Gaukin, Polangashi. As a Sakatul, Robert's partner, Querana, Chetu, Statabis, Ambos, Kibatono, Amos Vitwaris in the Parache, Marasakatos, Jerry, Anoni, Arab, I mean, the commercial banks, Margaret Sakatos Bank. Romans, quite misconvaluous and TBC banks, absolutely Rosula show test of sanctions, the Gaukinos, and Martin Sutrutma, the Robises, Armices is fully Romanis Masangaricias, not the Pulitas Armices. Gau, me was at the Garrett, what very me uses at Garrett Cotillos. Imitor Canoni Arasabus, Robert Minto, Moa parts. სასამართლოში უჩივლებს იმ ბაგზე, რომ ჩემი ფული გიდა თქვენ ანგარიშზე და რომელი კანონის ძალით არ მაძლევთ ამ ფულს. კი ბატონო, თქვენ შეგიძლიათ ანგარიში დამიხუროთ და მითხრათ, „აჰა, წაიღე შენი ფული, ჩვენ აღარ მოგესახურებთ“. ეს არის ნებისმიერი კომერციული ბანკის უფლება, რომ ნებისმიერ კლიენტს დაუხუროს ანგარიში. ამიტომ საქართველოს ბანკი და TBC-ს არ ეცადავს ანგარიშები. ერთადერთი რაც შეიძლება თქვას, რომ თქვენ ბატონო, ჩვენ აღარ მინდა თქვენთან მუშაობთ, თქვენ აღარ იქნებით ჩვენი კლიენტი. არც Commercial banks are such valuable overall. Anu, Sabanko operations are going to hurt sales. From Daushat Gadarits Honda, keep fully Missia, Magram is the Sangarish, the Realurad Bank is Meshovita electron transactions. It's other thing, Anu, receive Flebat Shebaka Kesheba, but on Georgi. What Sakatello she sits. Oh, it is the Gakish is fully Romelis of Sangarish. Anu is Uplebarchebam Shatosh Magra. მე მინდა Jim O'Brien-ის განცხადება. Vergalu getra rachteva utor Eronuli Bankis arutsikha Eronuli Bankis funktsiya aris adaminas puli chamortos Eronuli Bankis funktsiya samtsukharo zaldios aris vese zalien rtuli sakitxi aris magram Eronuli Banki aris regulatori Eronuli Banki atsesevs tsesevs romlis მდროიტოს მუშაობენ ქართული ბანკები, მაგრამ ფულს ვერ წაართმევს. ადამიანს ეროვნული ბანკი ომს უნდოდეს. Გასაგებია, ერთად პროკურატურა მან კანონის მიხედვით. ერთადერთი აქ შეკითხვა ჩნდება იმაზე, რომ ეროვნულმა ბანკმა რომ საგამონაკლისო წესი დაუშვა ფარცხალაძესთან დაკავშირებით, ამ გადაწყვეტილებამ გამოიწვია ჩვენი პარტნიორების უკმაყოფილება. მათ შორის სავალუტო ფონდმა შევახსენებ მაყურებელს. სავალუტო ფონდმა პირდაპირ დაწერა, რომ ისინი ამ საკითხზე შეშფოთებულები არიან და შესწავლას იწყებენ. ამერიკულმა მხარემ ჯიმ ობრაიანმა, რომელიც ამ სანქციების კურატორია, პირდაპირ თქვა, რომ წუხარ იმის გამო რაც ხდება ეროვნულ ბანკში და ეროვნული ბანკი, რომელიც იყო დამოუკიდებელი ორგანო. ანუ ეროვნული ბანკი მოექცა ჩვენი პარტნიორების ყურადღების ცენტრში და ირიბი მინიშნებებით გაკეთდა, რომ შეიძლება მასაც რამე დაემუქროს ცოტა ხანში. და სწორედ ამის ილუსტრაციად მე მაინც მოგთავაზებთ ჯიმ ობრაიანის განცხადებას, რომელიც მან წერილობით მიაწოდა სააგენტო აქცენტს და მერე განმარტეთ თქვენ რა შეიძლება იგულისხმებოდეს აქ. წუხوار საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების გამო ფიზიკური და იურიდიული პირები, რომლებიც ახორციელებენ ტრანზაქციებს ფარცხალაძესთან ან ჩვენს მიერ რუსეთთან დაკავშირებული სანქციების ფარგლებში დასანქცირებულ სხვა პირებთან საკუთარ თავს სანქციების რისკის ქვეშ აყენებენ. საქართველოს საბანკო სისტემა საქართველოს დემოკრატიული ისტორიის ერთ-ერთ საუკეთესო მიღწევად იქცა. დამოუკიდებელი ეროვნული ბანკი ნებისმიერ ქვეყანაში ჯანსაღი ეკონომიკის ქვაკუთხედია. მოისმინეთ ალბათ ჯიმ ობრაიანის განცხადება და მან შეშფოთება გამოთქვამის გამო რაც ხდება ეროვნულ ბანკში. როგორ შეიძლება მის შემდეგ, როგორ გავიგოთ და როგორ გაგრძელდება მოვლენები? აქ მინდა ხაზი გაუსვა ზუსტად აი ფრაზას, რომელიც იყო გახმოვანებული, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც ახორციელებენ ტრანზაქციებს, იმათ მათ ემუქრება, ტრანზაქციებს ახორციელებს. რას ნიშნავს ტრანზაქციების გახორციელება? აი, როდესაც საბანკო მომსახურება ხდება ადამიანის, ეს არის ტრანზაქციების გახორციელება. ანუ ეს ადამიანი ამის რამკაც არ მოემსახუროთ. ანუ არ გაუკვეთეთ გადარიცხვა, არ შეუნარჩუნოთ ანგარიში, ანუ არ მოემსახუროთ, არ განახორციელოთ ამ ადამიანთან ტრანზაქციები. იმდროშენ წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს გემუქრებათ ეს სანქციები. ზუსტად ამას აკეთებს ერთად ჩვენი კომერციული ბანკები, მე ვარაუდობ, რომ ისინი უხურავენ მას ანგარიშებს, იმიტომ რომ მეუბნებათ, ჩვენ ვერ განვახორციელებთ თქვენთან ტრანზაქციებს და საქმეს რიქონია. ანუ ამერიკული სანქციები არა მხოლოდ ამერიკულ ბანკებზე მოქმედებს, გაირკვა, ხო, ბატონო გიორგი, ესე იგი მოუწევთ ქართულ კომერციულ ბანკებსაც ყურადღება მიაქციონ ამ ყველაფერს და წეღანდელი განმარტებით საპირისპირო შთაბეჭდილება იქნებოდა და მე მგონი ეს არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, რომ ამერიკული სანქციების შინაარსი და მისი ბუნება სწორედ იმას ნიშნავს, რომ ქართულ ბანკებს, ეროვნულ ბანკსაც და კომერციულ ბანკებსაც მოუწევთ ამ ყველაფერს ანგარიში გაუწიონ და შეასრულონ. ყველაფერი შეუძლია ძირითადი მომენტი, ეს მე აღნიშნე არის ის, რომ ფულს ვერ წაართმევენ, ესე მარტივად. ხო, თუმცა გაყინვაზე განსხვავებული აზრია, მაგრამ ალბათ ეს განსაკუთრებული მნიშვნელობის საკითხია, ამ ფულს მე ამის გამოყენებას როგორ შეძლებს ის და მოახერხებს თორა ტრანზაქციების გადარიცხვას და შესაბამისად ამ გლობალური სისტემის სიკეთეებით, ამის შემდეგ ქართული ბანკები ისარგებლებენ თუ არა. ამას ვერ გადარიცხვას ვერაფერს ანგარიში ვერ ექნება ბანკში, ერთადერთი როგორც მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ძირითადი საჭირი გასანქციის არის არა მარტო ის, რომ ანგარიშს უყინავენ ადამიანს, არამედ ის თანხები, რომელიც იქ ის თანხები იყინება, ანუ ეს გამოიწვია. ამაში აქ საქართველოს ჯერჯერობით ჩვენ ეგეთი კანონი არ აქვს. თუმცა შეუძლია თავრობას განიხილოს და მიიღოს, მაგრამ ჯერჯერობით ესეთი რამე ჩვენ არ აქვს. რა შეეხება თავად ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, რომ შეაფასოთ ბატონ გიორგი, ნათია თურნავა რაც მივიდა, პირველ დღეს მან განაცხადა, რომ ის და ეროვნულმა ბანკმა რომ უერთდება ამ სანქციებს და ამ სულისკვეთებას იზიარებს, მეორე დღეს ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ნათია თურნავა ეკონომიკის მინისტრის იყო, მას შემდეგ რაც თქვენ დატოვეთ თანამდებობა, მეორე დღესვე ის დაინიშნა ეკონომიკის მინისტრად, დღეს კი ის ხელმძღვანელობს და ფაქტობრივი პრეზიდენტი გამოდის ეროვნული ბანკის. მისმა ამ გადაწყვეტილებამ ბანკში გამოიცვალა გამოიწვია რადიკალური ცვლილებები. Წავიდნენ ვიცე-პრეზიდენტები, ეკონომიკური მრჩეველი, ანუ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ერთპიროვნული ასე შეფასდა. მაშინ ნათია თურნავას გადაწყვეტილება იყო იმდაგვარი, რომ გამოიწვია ასეთი რყევები. თქვენ როგორ შეაფასებდით გადაწყვეტილებას? როგორ შეაფასებ ამას? Რა თქმა უნდა, ეხლა თქვენ მე ხოთ ეროვნული ბანკის შინაგანი პროცესების შეფასებას. ეხლა მე არ ვიცი როგორ წარიმართა ეს დისკუსია, როგორი არა, ისაც მოხდა, ის შეაფასეთ. შიგნით რა მოხდა, ალბათ ამას რა თქმა უნდა, ეს რაც მოხდა, ეს მეგონი ამას ეს უდაოდ არ არის პოზიტიური და საკმაოდ ნეგატიური მოვლენაა, როდესაც ერთ-ერთი დღეს ესეთი სერიოზული ინსტიტუტი გამოდის ერთ სამბოს, მეორე დღეს გამოდის მეორე სამბოს. აშკარად შიგნით არის ძალიან დიდი უთანხმოება, იმიტომ რომ ხალხი კრიტიკული მასა ხალხის ვინცაც კვალიფიცირებული პერსონალი ტოვებს ამ ბანკს, რაც ჩემთვის მაგალითად არის ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა ამ ყველაფერში, რომ ვინც კვალიფიცირებული და გამოცდილი ხალხი იყო, უცებ დატოვეს ბანკი. მე ეს მიმაჩნია კიდევ ძალიან პრობლემა. ეს ხალხი რო ტოვებას, ესე იგი, მათ ხელმძღვანელობაში რაღაც დიდი უთანხმოება და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ქმნის ძალიან ნეგატიურ კონტექსტს და ნეგატიურ ატმოსფეროს მთლიანად საქართველოს ეკონომიკაში. უდაოდ. ამას არ აქვს არანაირი გამართლება. და ну რა შეიძლება ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას ჩემი შეფასებით რა თქმა უნდა ეს დამოუკიდებლობა ბოლო პერიოდში აშკარად შემცირდა რა თქმა უნდა მე გაგახსენებთ იმასაც რომ ირაკლი კობახიძის განცხადების შემდეგ რომ არ ღვევს ეროვნული ბანკი ქართულ კონსტიტუციას მეორე დღეს შეიცვალა ნათია თურნავას გადაწყვეტილება. Წინა დღეს ისინი ამბობდნენ რომ უერთდებიან ამერიკულ სანქციებს და მას შემდეგ რაც ქართული ოცნების ლიდერმა მათ უთხრათ რომ ანტიკონსტიტუციურად იქცევიან ეს გადაწყვეტილება რადიკალურად შეიცვალა. ეს არის ცუდი იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით რომ ახალგაზრდა დემოკრატია ვარ საქართველოს და ჯერ კიდევ ჩვენი ინსტიტუტები ძალიან ახალგაზრდები არიან და ამიტომ აქ ძალიან ბევრი პრობლემა არის და ძალიან ბევრი რაღაც არის გასასწორებელი, გასაგებია, მაგრამ აქ ეხა თავარი რა თქმა უნდა ეროვნული ბანკი არ არის ბოლო დამოუკიდებელი ჩემი აზრით, რადგან რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ და ვიძახოთ რომ ეს არ არის, მაგრამ პრობლემა აი ეს კონკრეტული პრობლემა რომელზეც ჩვენ ეხლა ვლაპარაკობთ ბატონი ფარცხალაძის მიმართ იქნებოდა ის დადგენილება ეროვნული ბანკის თუ არ შეიძლება თუ არ შეიძლება ფაქტიურად არაფერს არ ცვლის იმიტომ რომ კომერციული ბანკები მაინც მიუხედავად იმისა რომ სულ არ გამოეცა ეს დადგენილება ან რომ გამოეცა კომერციული ბანკები ჩვენთან სისტემური მაინც დაუყურავდნენ ანგარიშებს ანუ რა მოხდა რა მოხდა ის რომ ეროვნულმა ბანკმა სავარაუდოდ მიმართა კომერციულ ბანკებს, რომ ამ ადამიანს ჩვენ გითხოვთ თქვენ დაუყუროთ ანგარიშები. და მე ქალბატონმა თურნავამ მეორე დღეს თქვა, რომ არა, ჩვენ ეგეთ მიმართვას ვერ გავაკეთებთ, იმიტომ ეს არის ანტიკონსტიტუციური. ამ დროს ეს მიმართვა გინდ გაეკეთებინა, გინდა არა, სისტემური ბანკები ჩვენი მაინც დაუყურავდნენ მას ანგარიშებს, იმიტომ რომ ისინი სპანაირად ვერ იმუშავებენ საერთაშორისო სავალუტო ბაზარზე. აი ეს არის აქ საკითხი, ამიტომ ეს მთელი ეროვნული ბანკის პრობლემა ну ცოტა გადაჭარბებული არის რა ესე თქვა ეს საუბარი იმაზე რომ ეროვნულ ბანკს ისლოის მე ვამბობ რომ არა აქვს უფლება ადამიანს გასაგებია საუბარი რომ დაას და ეხლა რივაზე საუბარი რომ ეხლა საქართველოს მე სმენია ამ ბოლო დღეების განმავლობაში რომ საქართველოს მოსახლეობა ამდენი მილიონი $ი დაკარგა ეხლა ეს არის გასაგებია ის ამის გაგება რთულია, მაგრამ ბატონ გიორგი, ლარის კურსის შესანარჩუნებლად 57 მილიონი გამოიტანა რეზერვებიდან ეროვნულმა ბანკმა. ეს არ არის პრობლემა, რომ ხელოვნურად მოხდა კურსის დასტაბილურება, მას შემდეგ რაც ფარცხალაძეს გადაეფარა ეროვნული ბანკი. ანუ შეასრულა პოლიტიკური დაკვეთა ხელისუფლების. ეს პრობლემა არის, რა თქმა უნდა. ამაზე ალაპარაკი, დიახ. საერთოდ ლაპარაკობ მე იმას, რომ კვალიფიკაციის პრობლემა უფრო მწლავედ დადგა ეხლა ეროვნულ ბანკში, რადგანაც ვინც ყველაზე კვალიფიცირებული კადრი იყო, ვისაც რაღაცა ესმოდა, გავიდა ბანკიდან. კვალიფიკაციის პრობლემა არის მძიმე. რა თქმა უნდა, და ამიტომ არის რისკები იმაში, რომ რაღაცა თქვათ კარგად გააზრებულ ნაბიჯებს არ გადადგავენ, რაც ზიანს მიაყენებს საქართველოს ეკონომიკას. მაგალითად ის, რომ ლარი თქვა რამოდენიმე თეთრით გაუფასურდა დოლართან შედარებით და გამოხვიდე ბაზარზე და დიდი რაოდენობით ვალუტის გაყიდვა დაიწყო, მე არ მგონია, რომ ეს მართლებული სტრატეგია არის. ესეთი მიდგომით შეიძლება ეს ვალუტა ძალიან ცოტა ხანში გაუთავდე სამბანკს და მე რა სიზავს. Like we are, David Stovio Slapov, so it's absolutely Arastoria, it's Nabiji, don't be Varau provides to the Perulu Bank Sax Tavis system, maybe a system, maybe a specific system from Bodil Sakitas Rauna Moftes, Rogorna Moftes, Rogor Abdul Gabino, Nimedia Ramas, Mihoy Bianda, as Araris political. That's what Ilebaro. Eronuli Banki directly გააიდენეს ეს ფული, რომ იმ მომენტში დაეჭირათ ლარის კურსი. Იმედი მაქვს ეს არ არის, მაგრამ არ გამოვლისო. Რომ უთხრეს აბა გააიდეთ ახლა ფული, რომ ჩვენ ახლა მოსახლეობა დავანახოთ, რომ ლარი არ ლარის კონსტიტუციას არ უღვევთო ბატონო გიორგი ის უთხრა ირაკლი კობახიძემ და ახლა ნაკლებად წარმომიდგენია, რომ პოლიტიკური დაკვეთების გარეშე მოხდა ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება და ლარის კურსის დასტაბილურება მთავარი პოლიტიკური შეკვეთა არის ახლა ოცნებისთვის, რომელიც კარგ მდგომარეობაში არ არის დღეს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონი ეს ოცნებაც უჩვენს უშვებს ამ შემთხვევაში, რომ ლარი 2.64 იქნება 2.7 პრინციპში ახლა ისეთი დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენი ეკონომიკისთვის. ზოგადად ლარი უნდა დაიჭიროს რაღაც ფარგლებში. Სადაც არ იქნება ის ძალიან ძვირი, რომ ეს ლარის გამყარება შეიძლება სხვა თემაზე გადავედი, მაგრამ სასწაულად ურტყავს ჩვენს ყველა ექსპორტიორს. Ვის რაღაცას აწარმოებს და ექსპორტზე გავს, ისევე როგორც ტურიზმის სექტორს ურტყავს ძალიან მძიმედ ლარის გამყარება, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც ჩამოდის და ტურისტები ფაქტს გაძვირდა ყოველთვის. გასაგებია. დაეგარი, და ეს არ არის ლარის ეს დაჭერა, ეს არ უნდა იყოს მადლობთ ბატონ გიორგი, მადლობთ. კი ბატონო, მადლობთ, უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის განკუთვნილი დრო დიდი ხანი ამოიწურა, მე უბრალოდ გადავაჭერბე. მადლობა ჩართვისთვის. ეს იყო გიორგი ქობულია, ეკონომიკის ყოფილი მინისტრი, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ის თანამდებობაზე 2019 წელს იყო და მისი გადაყენების შემდეგ ეკონომიკის მინისტრის სავარძელი დაიკავა ნათია თურნავამ, რომელიც დღეს ეროვნულ ბანკშია და ამ თემებზე საუბარი უნდა გავაგრძელოთ ლევან სამუშიასთან, ლელო საქართველოს წარმომადგენელთან. დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე ვაპირებდი თავიდან ლაზარე გრიგორიაძის თემა შემოგვეტანა, მაგრამ ალბათ კომენტარი ამ თემაზე თქვენც გეკნებათ. გულისხმობ იმას, რომ ფარცხალაძის გადარჩენის ოპერაციის დროს რეალურად ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა ცეჩქვეშ დადგა და ახლაც აი ამ ბანკის მოთვინიერების პროცესს ვადევნებთ თვალყურს. მოგესალმებით ნათია, მადლობა მოწვევისათვის, მაყურებელს მივესალმებით. Partskhaladzes ამ შემთხვევაში გამოაჩნდეს და აყენეს საქართველოს ფინანსური მდგრადობა, ფინანსური სექტორის მდგრადობა, ეს ყველამ კარგად ვნახეთ. დიდი და მაღალი დონის პროფესიონალებით, რომელსაც თავიანთ წრეში აქვს შეფასება, პირდაპირ თქვათ, გადაწყვეტილება რომ დაეტოვებიათ მაღალი თანამდებობები, ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობები, ეს გამოწვეული იყო ამ აბსურდული გადაწყვეტილებით, რაც მიიღო ქალბატონმა რა უცნობად მიაღები ეს ქალბატონ თურნავას, სპონსორი ხა თურნავამ გადაწყვეტილებას არ დავერ მიიღებდა, ეს უბრალოდ გამორიცხულია, ეს მას უთხრეს, უკარნახეს და სიტყვასიტყვით გაიმეორა და მე გეტყვით ახლა სიტყვასიტყვით რასაც იმეორებდა, უბრალოდ მან არ იცოდა რა საუბრობდა, იქ საუბრობდა რომ თითქოს უდანაშაულობის პრეზუმპციაზე იყო საუბარი და უდანაშაულობის პრეზუმპციიდან გამომდინარე რაც კობახიძემ თქვა, სრული აბსურდია შემიძლია გითხრათ, ვინაიდან გამოდის ისე რომ თითქოს უდანაშაულობის პრეზუმპცია მოქმედებს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეზე პრიორიტეტად უდანაშაულობის პრეზუმპცია არ მოქმედებს თითქოს უცხოეთის მოქალაქეზე. ეს არის სრული აბსურდი და სიგიჟე, შემიძლია გითხრათ, საქართველოს კონსტიტუცია თანაბრად იცავს ადამიანს, ადამიანის უფლებებს, ეს იქნება ამ შემთხვევაში უდანაშაულობის პრეზუმპციასთან დაკავშირებით საუბარს, ეს იქნება საქართველოს მოქალაქე თუ სხვა ქვეყნის მოქალაქეთან გამომდინარე, ეს უბრალოდ წარმოუდგენელი გამართლებები იყო და წარმოუდგენელი მიზეზის ძებნა იმასთან დაკავშირებით, თუ რა და როგორ აკეთებენ, აი ბევრი ის იყო, რა ქვია, სამართლებრივი ჩანართები კობახიძის მხრიდან, რაც შემდგომ გადამღერდა, პირდაპირ შეიძლება ითქვას ქალბატონ თურნავას მხრიდან, ისე რომ საერთოდ აზე არ იყო ქალბატონ თურნავა, რას ლაპარაკობდა, პირდაპირ ეთყობოდა. თქვენ თუ მეაქციეთ ყურადღება, აქ ფარცხალაძე არაფერში არ არის, ძილად აქ არის, მე ასე უყურებ ამ ყველაფერს, ფარცხალაძის პლუს ივანიშვილიან სხვა პირები, რომელიც შესაძლოა შემდგომში დასანქცირებდა, პირდაპირ საუბრობდა აი ამ განზრახვის შესახებ, უთხრეს, ობერჯერ გაემეორებია ქალბატონ თურნავას და ქალბატონ თურნავაც ალბათ მორჩილად იმეორებდა და თქვენ თუ მეაქციეთ ყურადღებას, მან არაერთხელ თქვა, რომ შემდგომში ვინც არ უნდა დაასანქცირონ, შემდგომში საქართველოს მოქალაქე ვინც არ უნდა დაასანქცირონ, შემდგომში ვინც არ უნდა, ანუ მოსალოდნელი საშიშროება და მოსალოდნელი საშიშროებიდან მათი ჭკუით ამ შემთხვევაში იპოვეს ვითომ გამოსავალი და ეს გამოსავალი არ არის. არც ერთ შემთხვევაში ეს არის საქართველოს მოქალაქეების ბედი მათ რა ინტერესებს კარგად ვიცით ჩვენ ამ შემთხვევაში აქ იყო მთავარი მოქალაქის ბედი და მთავარი სხვა ადამიანების ბედი აქედან გამომდინარე მათ გითხლეს რომ არც ერთ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეზე ეს არ გავრცელდება აქედან გამომდინარე მიიღეს ბანკებმა ეს გადაწყვეტილება რა გადაწყვეტილებაც მიიღეს და მიიღეს ერთადერთი და სწორი გადაწყვეტილება ბანკებს ეს გადაწყვეტილება რო არ მიიღოთ დღეს ქვეყანა იქნებოდა კატასტროფულ სიტუაციაში შეიძლება გითხათ ერთი კითხვა მაქვს აი ახლა ოცნების წარმომადგენლები Albert Guisman, მაგრამ რა ვიცი ახლა გინდა უსვიგინდა რა კითხვა მათ მაგრამ აიც რა ხდება ფარცხალაძე აი საქართველოს მოქალაქე ალბათ თურნავას მიმართავ ახლა აი რა ხდება სანქციებთან დაკავშირებით აპირებთ თუ არა შეცვლას იმ სამარცხვინო და ქვეყნისთვის დამაზიანებელი გადაწყვეტილების რაც იქნა მიღებული გუშინ თუ არ ვწდები თალაკვაძე თქვა რომ ფარცხალაძესთან დაკავშირებითო პრობლემა ამოწურეთ და ამოწურულია პრობლემა ანუ ოცნება პრობლემას ამოწურულად თქვის ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქის მიმართ ეს ერთი პრობლემა ამოწურული არ არის და როგორ შეიძლება პრობლემა ამოწურულად ჩაითვალოს როდესაც შენი ქვეყნის ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი გეუბნება რომ შენ ყავს ქვეყანაში სავარაუდო უცხო ქვეყნის აგენტი რომელიც მუშაობდა შენი ქვეყნის საწინააღმდეგოს და უცხო ქვეყნის სასარგებლო და ამ პრობლემას როგორ ასრულებთ აი გამაგებიეთ როგორ ასრულებთ მაგრამ ამას ხომ მარტო ერთი ადამიანი არ იქნება თუ ეს დანაშაული დადასტურდა ხომ მას ყავს თელი ქსელი ახლა ხო და ის ქსელი შიგნით არის უმრავლესობაში გაჯერებულია რუსეთის წარმომიდგარეს რუსული ხელისუფლება ხო თავიდან ბოლომდე აი აქედან გამომდინარე ზოგი ახლა პულტის მიმჭერები არიან და მე თვითონ არც გიცი რასაც აკეთებენ არიან ისეთი ადამიანებიც მაგრამ ვინც შეგნებულა და ვინც რუსეთზე მუშაობს ხო ისინი ფარცხალაძესთან ამოაზრეები არიან იმიტომ არიან იმიტომ საუბრობენ რომ პრობლემა არის მათთვის კონსტიტუციის დარღვევა ფარცხალაძის დისკომფორტი ხო და მაგას დავარქვა იმიტომ ამბობენ რომ პრობლემა ამოწურეთო როგორ შეიძლება პრობლემა ამოწურო, როდესაც ადამიანი ისეთი მაღალი სპეცსამსახურის მხრიდან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურები და ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ ბრალდებენ იმაში, რა ქვია, საქართველოს წინააღმდეგ ჯაშუშობაში რუსეთის სასარგებლოდ, ხო? და ამას პრობლემას როგორ უნდა ამოწურო ეს პრობლემა გამაგებიეთ. პრობლემა კი არ უნდა ამოწურო, შიგნით უნდა ეძებოთ, თქვენ შიგნით, მაგრამ ვინ უნდა ეძებოს თვითონ არ ვიცი, ახლა წარმოუდგენელია მის რასაც ლაპარაკობთ, მაგრამ და კიდევ ერთი უბრალოდ ვეღარ მოვასწარით ამ თემის განმარტება რომ ანგარიშების გაყინვაზე ვდაობდით მე და გიორგი კობულია ახლა თითქოს ანგარიშის გაყინვა მხოლოდ იმას ნიშნავს რომ ვერ გადაარიცხავს ანგარიშებზე წვდომაც თვითონ და ამფულად სახსრებზე წვდომაც ეზღუდება ამ დროს ადამიანს ხო არა ანგარიშებს გაყინვასა და აქ იყო დახურვა შორის საუბარი რასაც უსმენე და რატომღაც შეიძლება მე მომესვა ანგარიშის გაყინვა არ არის თანხის წართება ანგარიშის გაყინვა არის ყოველგვარი ამ შემთხვევაში წვდომის შეზღუდვა წვდომის შეზღუდვა იმ ფინანსთა იმის გაყინვა თუ შესაძლებელია გალღობაც შესაძლებელია თუ გამყინავი მხარე ამ შემთხვევაში ვინ სანქცია დაადო იმას მოისურვებს ხო ბუნებრივია აქედან გამომდინარე და ხა საუბარი იმაზე რომ საქართველოს საბანკო სისტემა არ უნდა შეუერთეს ახლა არა მოგერ ბატონ ქუბულიას არ უთქვამს მაგრამ ზოგადად ქალბატონო ბანკის პრეზიდენტს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს თურნავას რო უსმინოთ თურმე საქართველოს საბანკო სისტემა არ უნდა შეუერთეს ამ სანქციებს და გამოდისო საერთოდ საქართველოს ფინანსურად უნდა დააქციონ და 90-იან წლებში უნდა გადაისროლონ საერთოდ და აქ უნდა იყოს სრული კოლაფსი რაც რუსეთს აწყობს ეს პირდაპირ რუსული გეგმაა ხო რატი ეს ხალხი მუშაობს რუსეთზე ამათვის თავარი საზრუნავი და მომავალი წერტილი არის რუსეთი აი მაგალითად ჩემი და ჩემი პარტიისათვის თავარი წერტილი ამავალი წერტილი არის საქართველოს და ჩვენი ქვეყნის ბედნიერება ამათ რუსეთი არის თავარი ესე რუსეთზე მუშაობენ ეს რუსული ხელისუფლება ამათ რუსეთს იქით საერთოდ არაფერი არ არის სამწუხაროდ ყოველდღურად მიდასტურებენ ამას სამწუხაროდ ოპონირება შეიძლება მწვავე იყოს პრობლემა არა რაღაცნაირი მაგრამ გულიმტკივა უბრალოდ რომ შენ ქვეყანაში აი ამ არ ვიცი გაუბედურებულ რუსეთისგან გაუბედურებულ ქვეყანაში დღეს ყავს რუსული ხელისუფლება აი ამის იქით რა შეიძლება იყოს და აშფანდურია ადახილი რუსულ არხებზე, აი სოციალურ ქსელში ხდება და ხოთ პასასხამე ღარიბაშვილს და მის ამან საქართველოს ხელისუფლებას ასე პირდაპირ გაშიფრა ის რომ ფარცხალაძე აქ მარტო არ მუშაობს და მას მთლიანად ხელისუფლების ვერტიკალი ამსახურება ან პირიქით ხელისუფლების გარშე ვერ მუშაობს და ანტირუსული გამოსვლების მთავარი მონაწილე ლაზარე გრიგორიაძე რომელიც დაკავებულია და სამაგალითოდ ჯის ხელისუფლება ნიკა გვარამიამ გავრცელა საგანგებო მიმართვა ვილნიუსიდან მოდით მოусმინოთ ნიკას სადაც ის ამბობს რომ ეს მართლაც წყალგამყოფივით არის ახლა როდესაც სისტემა დემონსტრაციულად იმეტებს ამ ახალგაზრდა კაცს და უმსახურებელი ბრალისთვის რა მოიფიქრეს და რა მოძებნეს ამისთვის და რა გამოსავალი ქართული ოცნების წარმომადგენლებმა და რომ ქართული საზოგადოება ამას არ უნდა შეეგუოს მოვისმინოთ ნიკა გვარამიას მიმართვა ვილნიუსიდან და ამის შემდეგ გავგრძელოთ საუბარი მოგესალმებით ვარ ლიტვაში ძალიან ბევრი შეხვედრა მქონდა ძალიან საინტერესო მინდა და მომეყოლა რას ფიქრობენ ჩვენზე ლიტველები რას ფიქრობენ უკრაინასთან მიმართებით ასე შემდეგ ძალიან ბევრი შეხვედრა იყო მართლა საინტერესო მნიშვნელოვანი მაგრამ სულიად სხვა რაღაცის გამო მინდა მივმართო ყველას ლაზარე გრიგორიაძე დღეს არის ნამდვილად პირადი ტყვე რეჟიმის მას მივისაჯეს წელიწად ნახევარი სული სისულელისთვის ამდენიმე წლის წინ დაწყებული საქმისთვის რომელიც ეხება მასსა და მამამის შორის რაღაცა შელაპარაკებას მიუსაჯეს იმიტომ რომ იმყოფება პატიმრობაში აბსოლუტურად აბსურდული რაღაცა მოლოტოვის კოქტეილის საქმისთვის რომელსაც ვერ უმტკიცებენ ვერ შეკითხებულებები მოაქვს და იმისთვის რომ პატიმრობის ვადა მას გასდიოდა და იძულებული იყვნენ რომ გამოეშვათ სასწრაფოდ შეთხზეს ეს მეორე საქმე უბრალოდ თვითონ დაამთავრეს და ეს მეორე საქმე ამ მეორე საქმის გამო მოკლედ მიუსაჯეს წელიწად ნახევარი. მე ვარ ლაზარე, შენ ხარ ლაზარე, ყველანი ვართ ლაზარეები და ვისაც თავისუფლება გვიყარს, ყველანი ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ეს ბიჭი გარეთ გამოვიდეს. გვეკუთვნის კანდიდატის სტატუსი ნახოთ. თუ ვათავისუფლებთ ადამიანს, ვინც ტყვეობაში იმყოფება, მაშინ ვიმსჯელოთ ამაზე. თუ ვერ ვათავისუფლებთ, არ ვათავისუფლებთ და ეს არ გვაინტერესებს, სოციოლოგია არ არის პასუხი იმაზე, გვეკუთვნის თუ არა კანდიდატის სტატუსი. არც ჩვენი ისტორია და არც ციტატები ვერც თავისმიდან. ამას პირველ რიგში ვეუბნები საქართველოს პრეზიდენტს, რომელიც აქ ამ საღამოს ჩამოდის ვილნიუსში და რომლის თავარი საქმე გარდა მოყოლისა ყველასთვის როგორ ეკუთვნის ქართულ ხალხს სტატუსი არის ზუსტადაც რომ ასეთი თავისუფლებისთვის მებრძოლი ახალგაზრდების შეწყალება და საქმით იმის დამტკიცება რომ საქართველოს თავისუფლება პატივცემულია ვინმეს მიერ მაინც და ეს არის მიზეზი იმის გამო იმისა რის გამოც უნდა მივიღოთ სტატუსი ეს და არა აფორიზმები ვეფხისტყაოსნიდან და არა საქართველოს 21 წლის კონსტიტუციიდან ამონარით და არა სოციოლოგიური კვლევების შინაარსი. ზუსტად თავისუფლების პატივისცემა, თავისუფლებისთვის ბრძოლა და ევროპული ღირებულებების ერთგულება არის ის, რის გამოც შეიძლება ან იმსახურებდეთ ამ სტატუსს, ან არ იმსახურებდეთ. მზაპასუხი ამაზე, როგორც გონია ზოგიერთებს რომ არსებობს, რომ კი რა თქმა უნდა იმსახურებ, არ არსებობს ეგეთი მზაპასუხი. ჩვენ ეს უნდა დავამტკიცოთ და დავამტკიცოთ ამ წუთში და აქ მათ შორის და პირველ რიგში ლაზარეს გამოხსნის საქმით. წარმატებები ყველას ლაზარის თავისუფლებისთვის ბრძოლაში მე ვარ ლაზარე შენ ხარ ლაზარე ყველანი ვართ ლაზარეები და ვიბრძვით უკეთესი მომავლისთვის და რაც თავარია ვიბრძვით თავისუფლებისთვის მე ვარ ლაზარე შენ ხარ ლაზარე და ვიბრძვით თავისუფლებისთვის ამბობს ნიკა გვარამია და ნამდვილად ასე ჟღერს ეს ყველაფერი დღეს და ასე გამოიყურება რომ რეჟიმი ლაზარე გრიგორიაძის ახალგაზრდა ჯის საგანგებოდ და დემონსტრაციულად და მისი გათავისუფლება ახლა არის ქართული საზოგადოების მთავარი საზრუნავი ალბათ ძნელი არ დაეთანხმო ამ შემთხვევაში ნიკა გრიგორიაძის იმიტომ რომ ლაზარე გრიგორიაძის იყო იმ ანტირუსული აქციების მონაწილე რომლითაც დღეს ჩვენ ყველანი ერთად ვამაყობთ რომელმაც საქართველოს იმიჯი გადაარჩინა და ჩვენი პარტნიორები დღეს კიდევ რომ ჩამოდიან და ხელს არ გვიშვებენ და ცდილობენ რომ მდგომარეობიდან გამოგვიყვანონ სწორედ ამ აქციების დამსახურება იყო და აი ამ ტიპის აქციის მონაწილის დასჯა ალბათ ჩვენი ევროპული მომავლის დასჯაც არის და ამ თავარ განზრახვაზე რო ხელი აგვაღებინონ ამის მთავარი მიმანიშნებელიც არის. კი ბატონო ნათია მე მინდა ერთი რამ თქვა რომ ამ ახალგაზრდა ადამიანთან დაკავშირებით ხელისუფლება და კონკრეტულად ღარიბაშვილმა ჩვენ გვახსოვს დაკავებამდე გამოუტანა განაჩენი. დაკავებული იყო ადამიანი, უკვე ამ ადამიანთან დაკავშირებით პოლიტიკური განაჩენი ყველასთვის ხობილი იყო და შემდეგაც ხარდა სახელი და გვარი. მისი დაკავების შემდეგ როგორი განხორციელდა შეტევა და უკვე დამნაშავედ მოხსენიება ამ ადამიანის, ხო? სრულიად მთელი სახელმწიფო მანქანა, აი, უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევა თუ რამე იყო ამ ადამიანთან დაკავშირებით იყო, როდესაც საერთოდ მსჯელობა არ იყო იმასთან დაკავშირებული, არ ამტკიცებულები საქმე არსებით განხილვაზე არ იყო სასამართლოში წასული, გამოდიოდნენ ახალ აკონძული უმრავლესობის წევრები და გულმტკიცებდნენ, რომ ეს ადამიანი დამნაშავე იყო, ეს ასე გააკეთა, ის ესე გააკეთა, ეს ესე გააკეთა და ფარცხალაძეზე რო ლაპარაკობს, იმის რა ქვია, ამერიკის შეერთებული შტატები, რომ რუსეთის აგენტია, ამასთან დაკავშირებით მტკიცებულები წარმოგიდგენები გეუბნებიან და შემდგომ უდანაშაულობის პრეზუმპციაზე საუბრობენ, ანუ ეს სხვა კონტექსტშია, მაგრამ ამასთან დაკავშირებით, ხო? Ამიტომ შედარებით ის ხო არგუმენტები არ ყოფნით და მტკიცებულებებს ითხოვენ და აქ როცა არაფერი არ აქვს. ამასთან რამაზე ლაპარაკობთ? ამ შემთხვევაში ხო ადამიანს წაართვეს სამართლიანი სასამართლოს უფლება. ადამიანს წაართვეს სასამართლოზე შემთხვევაში საკუთარი თავის მართლებისა და თავის დაცვის შესაძლებლობა და ეს უკვე ჩემთვის ცნობილი ამ ადამიანის განაჩენი გამოტანილი და დაწერილია. ამ ადამიანს განაჩენი გამოუტანა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ სასამართლოსი, პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ პროკურატურის. ხო ნახეთ არა თავიშვილი სტოლ ადამიანებს და ადამიანს როგორ მოიხსენიებდა ღარიბაშვილი და წინასწარ როგორ ხატავდა ამ შემთხვევაში ამ ახალგაზრდას ხო და ესეთ რაღაცებს როგორ იმაშებოდა ხო ბუნებრივია გამწარებულია რუსული ხელისუფლება და გამწარებულია ზოგადად რუსეთი და მათი წარმომადგენლები როდესაც რუსული კანონი ვერ იქნა საქართველოში მიღებული ეს ახლა ვინმეს გიკვირთ ეს ბუნებრივია გამწარებულია ეს ადამიანებმა გავრილოვით ჩამოიყვანეს ამ ადამიანებმა 20 ივნისს მოაწყვეს ამ ადამიანებმა რუსული კანონის შემოღება მოინდომეს და ბოლოს ეს ადამიანები აკეთებენ იმას, რომ საქართველოს წაართვან თავარი ბრძოლის მონაპოვარი ქართველი ხალხის, რა ვიცი, 10 წლების ბრძოლის მონაპოვარი ჩვენი ევროპული ოჯახში გაწევრიანების შესაძლებლობა და საშუალება, ხო? აქედან გამომდინარე, ნუ გაგიკვირდებათ ხალხო. აი ეს არის და ნუ რა ვიცი, მე აღარაფერი აღარ მიყვირს ამათგან უკვე. ჩვეულებრივად შეიძლება ჩვენი ერთ დღეს კობახიძემ მოიცვას მანტია მოსამართლეს და თქვას, რომ მე ვარ კანონი, მე ვარ მოსამართლე და მე გამომვა განაჩენია და ამას დაგისაბუთებს. ასე აი სრულიად უტიფრად გეტყვით, რომ ეს ადამიანი ეს ასე უნდა იყოს და ეს მართალია და ეს ასეა. სამწუხარო რეალობაში ვცხოვრობთ. აი ამ რეალობიდან, ამ უბედურებიდან, ამ ჭაობიდან, რუსული ჭაობიდან ამოსვლის ერთადერთი შესაძლებლობა არის არჩევნები, დარაზვა არჩევნებზე და ამ არჩევნებზე რუსეთის საბოლოო გამოძირკვა საქართველოს ამ შემთხვევაში ისტორიიდან, ამ ფაშისტური სახელმწიფოსი როგორც ოკუპანტს. ძალიან დიდი მადლობა, მადლობთ ლევან სამუშია იყო გადაცემის ბოლოს სტუმარი, მადლობა მას საინტერესო საუბრისთვის. ეს სტუმარი კი დღეს დასრულებულია, მე გემშვიდობებით, კარგად გრძანდებოდეთ.